გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ სვადა და დღეს ვიღებთ ისევ Car Parking-ს ეპიზოდს. კიდე სულ ვიყიდე თქვენ ისა გუშინ ვიყიდე თქვენ რო არის ეხლა ვიდეო რო არ მქონდა ჩართული გუშინ ის იმით მქონდა რა. ისა და ეხლა ეს სუპრა მყავს და ეხლა უნდა ავაგროვო და უნდა შევხიდო და ორი სუპრა რა მინდა რაც მინდა. ის რომ მანქანები რომ ბევრი მყავდეს ეგეთი არა. მე მინდა რომ მქონდეს აი ეს. ჩემ დას უნდა მივცე რა. ეს შეიძლება ერთი Toyota Supra უნდა მყავდეს მე, ერთი იმას. იმიტომ რატო? იმიტომ რომ ხურდები რაღაც. და არ დავწყებია რა, არ აქ არა არაფერი მეგობრებო და ეხლა შევიღებ ის ის და ლურჯი Toyota Supra მიმეყოლე, იმიტომ მაგას სპოლები აქვს და აი ეს სპორტულია რა. მე მგონი აღარ მახსოვს მეგობრებო. როდი შეივალ როდი შეივალ წავიდეთ რომ გიდგენ გამარჯობა. ისა დამიცვდა მეგობრებო. თუ ეხლა მომივიდეს თუ ეს მომივიდა მეგობრებო. რა თქმა უნდა, უნდა მომივიდეს. ეხლა ჩვენ ისა ჰაკერების მოვაჰაკები მეგობრებო. ჩემ ძმაკაცმა დამიჰაკა. თორნიკე არ იცის დაჰაკვა, იმიტომ მაგან ვაფშე დამიჰაკა, რომ ესაც ქვია ნოდო. ჩემი ეკლესიელი არა, მაგრამ ჩემი ეკლესიელის ისა და არის. ძმა. ჩემი ეკლესიელის ძმა არის და ასე შემდეგ. აი ესე. ოპაცი მეგობრებო, რამდენ საჭიმინებს ჩემი დის სუპრა, ვაიმე. უნდა იბოქსავს ძალიან. თორნიკეს უნდა უთხოვო დრიფტერი ამიწვისა რო იცი მე აწობა ის აწყობილი მომცეს. აუ, ჩემი ცუდი აქ ამას ტექნიკები ბიჭო. ტესლინებიც უნდა შევეცვლო მე თორნიკეს. ტესლინები ბიჭო, რა ტესლინები? ტესლინების გამოსასვლელი ტესლინებიც.. 120 დოლარად მომცრო. ოი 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 ოი, ვიყიდი ეს მეგობრებო, მოვთურნიკე რომ გადმომეცა ფული. Oh shit. ვაიმე. რა ცუდი ბასი აქვს ბიჭო ამას. ყველაფერი მეგობრებო ამას თუ ცუდი აქვს და მე მაგის ფული არ მაქვს და უნდა ავაგრო. ავაგრო მეგობრებო. ჰაკ დრაივერი უნდა მეგობრებო კომენტარებში დამიწერეთ ჰაკ დრაივერი ხო არ გადავიგო? გადავიღო ჰაკ დრაივერის გადავიღებ, რომ ამ ორ სუპრათი. გადასვლით მეგობრებო. ეხლა ჰაკ ბაის ჰაკერი ხო არ გადავიღოთ მეგობრებო, ხვალ გადავიღებ რა მეგობრებო. ბას ჰაკერს და პირველი იმ სუპრათ, აი ამ სუპრათი ვიწყებ მეგობრებო. ეხლა მეგობრებო, რა უნდა იყინოს პირველ რიგში ამ მანქანას. ტურბო აქვს მარტო. ეხლა არა არა მაქვს მეგობრებო. ეხლა ავაგროვებ და ბას იმით მოვხოდავ რა და ბოლოს რაღაც გამომყრის მეგობრებო და მოკლედ შემიიდა და მე ბას ჰაკერს გადავიღებ ხოლმე, ოღონდ უკან მე წამოყავს ხოლმე ჩემი და შეიძლება ბას ჰაკერი მაგასთან არ გამოვიდეს, მილიონ დოლარ იმაში შეიძლება გამოჩნდეს მილიონ დოლარ ქეშში. თურნიკე სხვა ვიდეოებში გამოვაჩენ ხოლმე რა. ვაიმე, მოგსაყობს ჩემი რაღაც მანქანა. არ მაქვს მაგდენ ფული. აი ეგ როგორ მეჭირდებოდა, მაგრამ მეგობრებო, ეხლა რამდენიმე რაღაცა დამრჩა და მოვხოდავ ჩემ Toyota Supra-ს და გადავგზავნი. ვეტყვი ეს გინდა თუ ეს მეთქი და რომ არ არჩიოს ის და მეგობრებო, საიდან მყავს ის Toyota Supra არ გადამიცვლია. ვიყიდე. ჰაკერ ბას ვიცი ბას ჰაკერ არა. იქიდან ავიღე რა ბას ჰაკერიდან რა ავიღებდი, მაგრამ ბას ჰაკერში წავედი მეგობრებო და უსპავნდებოდი, ფულს მაძლევდა, მაძლევდა და ავიღო მაგდენი ფული და თორნიკე მერე გადამირიცხა და მოხვედილი მომეცა და აა ო ხო მოხდილი ბაზრელში ვიყავი თუ რაღაც აღარ მახსოვს. და ეს არ მომივა. ეს აღარ მომდის. ძალიან ძალიან უნდა ვაგროვო მეგობრებო და ბას ჰაკერში ისევ მივდივარ თქვენთან ერთად დღეს. ოღონდ თორნიკე თუ უყურებთ, დაწერეთ კომენტარებში, რომ ბას ჰაკერი არ იცით სად არისო. ჰაკერ ვიდეოებში გაჩვენებთ ჩემ დასთან ერთად, თორნიკესთან ერთად ჰაკერ ვიდეოები არ იქნება. მილიონ დოლარ ცხოვრებაში იქნება. შოუებში, იმაში ძალიან ბევრ რაღაცაში შეიძლება გამოჩნდეს ჩვენი თორნიკე. ყველაზე პოპულარული გაიეთ. აუ, აღარ მომდის. ერთი HP-იანი უნდა დავყენო მეგობრებო და უნდა ვიქრიალო ჩემი დის მანქანით. მე უნდა გადავგზავნო რა სიურპრიზი მაქვს, მეთქი შენთვის რა. ავტომობილის ძმა ვარ და ეხლა ჩემ დას რა ქვია სახელი? ჩემ დას ქვია მარიამ ალფაიძე. მარიამ არის თავისი სახელი და გვარი არის.